სუგდიდელი სპორტსმენების მორიგი წარმატება მსოფლიო ჩემპიონატზე კარატე-დოში, რომელიც წელს ისრაელის ნაცვლად საქართველოში თბილისის სპორტის სასახლეში 20-21 ოქტომბერს ჩატარდა. სუგდიდელმა კარატესტებმა 7 პირველი, 2 მეორე და 3 მესამე ადგილი აიღეს და ზუგდიდში თასით ხელდამშვენებული დაბრუნდნენ. საქართველოს ჩატარდა მსოფლიოს თასი, სადაც ჩვენი მოწაფეები ღებულობდნენ მონაწილეობას, აიღეს 2 პირველი და 1 მეორე ადგილი. ძალიან წარმატებულად გამოვიდნენ. პატარა სპორტსმენები აქტიურად ვარჯიშობენ და მომავალი ტურნირებისთვის ემზადებიან. ირაკლი ჭურღულია, რომელმაც ამ ტურნირზე პირველი ადგილი აიღო თებერვალში შვეიცარიაში, ევროპის ჩემპიონატზე გამოვა და შეეცდება გამარჯობა მოიპოვოს. ფილის ჩატარდა კარატე-დოში ჩემპიონატი, სადაც მივიღე მონაწილეობა. ძალიან დაძაბული ბრძოლები მქონდა, მაგრამ გავიმარჯვე და დავიკავე პირველი ადგილი და მომავლის ემზადები. ფილში ჩატარდა შეჯიბრება. მსოფლიოს თასი, ავიღე მეორე ადგილი, მემზადები უფრო მეტი წარმატებისთვის. თბილისში ჩატარდა მსოფლიო თასი, რომელსაც მონაწილეობდა 14-მდე ქვეყანა, სადაც გავიმარჯვე და პირველი ადგილი ავიღე. შედეგები ყოფილია გუნდის მთავარი მწვრთნელი მისი განცხადებით, მომავალში კიდევ გაახარებენ გულშემატკივრებს.